Ani Khoshtaria sagento Natalis modeli da chven dres kmaspinzlobs garojvis tsentri Ergoline. Khis medani ertat chavitarebt sva sva protsedurebs, romelsats Ergoline gvtavasobs, ertat gavlamazdebi da gavirujebi, tuntsa manamde Anis minda shevekitkho tu sargeblobs kholme solariumi. კი, რა თქმა უნდა, ხშირად მისარგებლია ერგოლაინის სოლარიუმით და საბოლოო ჯამში დავჭირდა ძალიან კმაყოფილი. ერგოლაინმა მოგიმზადა არაჩვეულებრივი სტაფილოს წვენი. ეს არის აუცილებელი პირობა იმისთვის, რომ შენმა კანმა მიიღოს ლამაზი შეფერილობა და უფრო ეფექტური იყოს ის შენს სხეულზე. Ruji sxeuls movliuda jansaq iertsens. Mashi rodesats bunebrim zisxivebze nebirobas ver vaxerxebt, qoltvis tsrabda efektor gamosavals poulobt. Ruji's popularizatsia mas shemdeg daiqo rat tsnobili dizayneri Coco Chanel-i saprangets garojuli estumra da taqvanis tsvenlebis gansakutrebuli quratqeba daimsakhura. Maleve sheikna pirveli gasaruji aparati. Ergoline-ის მომსახურება ნამდვილად გამოირჩევა მრავალფეროვნებით, რადგან სხვადასხვა კლასის აპარატურა გვაძლევს საშუალებას გავირუჯოთ მაგალითად ვერტიკალურად, ჰორიზონტალურად და თუნდაც მხოლოდ სახე დეკოლტე, სადაც ჩვენ ახლა ვიმყოფებით და სწორედ ამ პროცედურას ჩავიტარებ მე. Ergonomiori formit chekneli sakhis turbo aparati rujavs dekoltis formit. Aseve khelis mtevnebis damatebiti orinatura regulirebadi pekhis dasadebi da asimetriuli ventilatsia garujvis protses gansakutrebulat sasiamonas khdis. Холод Ergoline ма შეიმუშავა ჭკვიანი აპარატები IQ სენსორით, რომელიც ფოტოელექტრონული გასაზომი ხელსაწყოს საშუალებით თქვენი კანის ტიპის და ультраისფერ სხივებზე მგრძნობელობით ინდივიდუალურ გარუჯვის პროგრამას შეგირჩევთ. Უმაღლესი კლასის კომფორტული აპარატი სარელაქსაციო პროგრამებით, აკვაფრეში, არომათერაპია, 3D ხმა და კლიმატის კონტროლით არის აღჭურვილი. სეანსის დროს თავისუფლად შეგიძლიათ სპეციალური ოპტიკური სათვალის გამოყენებით სატელევიზიო ან სარელაქსაციო პროგრამებს მიადევნოთ თვალი. Ergoline-ის ცენტრიდან ისე ვერ წავალთ, რომ არ მოვინახოთ მსოფლიოში ნომერ პირველი ბრენდის სანეფიქსის დაფერვის ოთახი. Როგორც იცით, ეს არის ყველაზე უსაფრთხო, სწრაფი და ეფექტური გარუჯვის მეთოდი. Ეს არის სწრაფი დაფერვის მსოფლიოში ნომერ პირველი ბრენდის სანეფიქსის კაბინა. სანეფიქსის დასაბერი სითხეებია 100%-ით ნატურალური, ყოველგვარი ქიმიური, ალკოჰოლური და პარფიუმის დანამატების გარეშეა. სითხეები დამზადებულია ალოეს, მწვანე ჩაის და კაკაოს ექსტრაქტებზე. გადადის ყოველგვარი აჭრელების გარეშე 10 დღის შემდეგ. მომსახურების მიღებას კი სულ რაღაც 40 ლარად შეძლებთ. მეოთხე თაობის უახლესი ეპილაციის ხელსაწყო, რომელსაც Ergoline გთავაზობთ, არასასურველი თმის სამუდამო მოშორებაში დაგეხმარებათ. ფოტოეპილაცია გასაროჭ და გარუჯულ კანზე ერთნაირად გამოიყენება. Ergoline ფრჩხილების მოვლის ეფექტურ საშუალებებსაც გთავაზობთ. ყველანაირი მანიკიურის გაკეთება აქ მხოლოდ 15 ლარად არის შესაძლებელი. I watch the sea reflecting the sky. It reminds me how time goes by. I see your face in my fantasy. With you is where I want.